ტელეკომპანია იმედი და პრაიმ შოუ სტუდია წარმოგიდგენთ. სალამი გიორგი. სალამი. მადლობა რომ ამ ფორმატის სტუმარი ხარ და იმედი გვაქვს რომ საინტერესო დიალოგი გვექნება, თუმცა ის ყოველთვის წინასწარ ვიცი რომ შენი ეკრანზე ნებისმიერი ფორმით გამოჩენა ყოველთვის საინტერესოა, ზოგჯერ ეპატაჟური, ზოგჯერ დრამატული, თუმცა ეს ემოციური ტალღები, რომელიც ყოველთვის შენგან მოდის და იგზნობა მაყურებლისთვის, ყოველთვის საინტერესო საყურებელია და დღეს განსაკუთრებით ამ ფორმატში დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესოს და მათ შორის ახალს მოვისმენთ. როგორ ხარ? კარგად. ნორმალურად. ცოტა უხასიათოდ, იმიტომ რომ გაგვაჩერა სერიალი რაღაცა ნოემბრის მერე გავჩერდით. სერიალი? საშველოები, ხო, რაღაცა დიდი აჟიოტაჟია და სულ ყველა გავიცე, პატარა თაობას მოწონს, რაც თავარი. მოგენატრა შენი პერსონაჟი? ხო, რა თქმა უნდა, 4 თვე. ხშირად გთხოვენ ხოლმე, ხო, ალბათ რომ ამ ხმით დაგველაპარაკი. ბავშვები, ფანები მოსმირეკავენ და ვისვე საუბრები იქიდან და მე უნდა უთხრა ლადო ვარ გერვარდიშვილი და კლევიან სიცილით და მე რაღაცა მომენტი იყო რომ ჩაწერილიაო ეს ხმა რობოტიო. მე ვთქვი არა ვარ რობოტი, აბა შენ რა ქვია მითხარი და რო გავესაუბრე დაინჯერეს რომ რობოტი არა ვარ. ყველაზე ხშირად რა ფრაზის გამეორებას გთხოვენ? ხო, ძინავთ ბოზებს. მე თვალებს ვასვენებ, ეს რატომღაც მოწონთ. აი რა გძინავს ეგეთი ბიჭო გეძახი ისა ბოზებს მე თვალებს ვასვენებ მირა ტელეფონი მაქვს მან და მომაწოდე რა შეერთებული კაი მოდი პირველი კითხვით დავიწყოთ ვინ არის გიორგი გურგულია იპოვე პასუხი არ ვიცი დღესაც ვეძებ ვინ არის გიორგი გურგულია შეუმდგარი რეჟისორი ვარ ვაბარებდი სარეჟისოროზე და სხვათა შორის ბავშვობიდან მინდოდა კინორეჟისორი ყოფილიყავი. აი ვინ არის, რა ტიპია გიორგი? ადამიანი ვარ, ვინც ცდილობს, რომ დავის გარშემო, ვინც ადამიანებია, საყვარელი ადამიანები, იმათ სამსახურში ვიყო. მთელი ცხოვრება ვცდილობ, რომ ჩემ მეგობრებს, ჩემ ახლობლებს, რაღაცა სიყვარული. გიბრუნებენ? ნაწილი მიბრუნებს, ნაწილი არ მიბრუნებს, ნაწილს დრო ისე ხდება რომ კარგავ ადამიანებს, ნაწილს იძენ ახლებს და ეს არის ცხოვრება ალბათ და მთელი ცხოვრება პრინციპში შენი აღზრდა რა. მე ვთვლი რომ ადამიანი არის როგორც აი მოქანდაკე თვითონ ზერწავა საკუთარ პიროვნებას, ხო რაღაცებს თქვათ რაც არ მოგწონს ვცდილობ რომ ისეთი რაღაცები მოიშორო. აი რა, კარგი რაღაცა თქვი. მოდი აქედან დავიწყოთ. რა გინდოდა რომ გამოძერწილიყო გიორგი გურგულიასგან? აი წლების წინ. და გამოიძერწა თუ არა ის რაც გინდოდა? ხო, რთულია გამოძერწო ის რაც რეალურად გინდა რომ იყო. ნაწილობრივ რა თქმა უნდა რაღაცებს მივახციე. აი რა გინდოდა ყველაზე მეტად? ყოფილიყავი ცნობილი რაც ვარ ალბათ და ანუ მიზანი იყო ეს. ხო, მიზანი იყო რომ ყოფილიყავი ცნობადი ადამიანი და დადებითად ცნობადი, იმიტომ რომ შეგიძლია უარყოფითი პერსონაჟიც იყო სამყაროში და შეგიძლია დადებით. ვცდილობდი ყოველთვის დადებითი მხრიდან, ანუ უკეთესი გამختარიყავი, ვიდრე ვიყავი, თქვა წლების მანძილზე და რაღაცნაირად ხვეწავდი ჩემ თავს. თუმცა იმ ყველაფერს მაინც ვერ მივახციე, რაც მინდოდა, მაგრამ იმედია რომ ყველაფერი კიდე წინ არის. მე რა ვიცი, 60 წლის გავხდი, მაგრამ ყველა მეუბნება რომ გამოვიყურები 50 წლის კაცი. არ გამოიყურები 60 წლის ასაკზე და ნამდვილად შესაშურია. იცი რა ხა გამოძერწვას რაც მოყვა, რასაც ყვებოდი. შენ ნახსენე რომ ჩემი ცნობადობა მინდოდა რომ დადებითი ყოფილიყო. თუმცა გზა და გზა სულ რაღაცა გემთხვეოდა. რა თქმა უნდა. შარიანი ხარ? კი, ძალიან.
სხვათა შორის არავის არ ეგონა რომ ამდენი ხანი ვიცხოვრობდი იმდენად შარიანი ჩემ ძმაკაცებში პირველად დანა მე დამარტყეს პირველად მე მესროლეს რაღაცა თაობაც მე იწყებოდა ანუ შუბლით პირველი შენ მიდიოდი კი რაღაცა ეს ექსპერიმენტის დონეზე პირველი მე ვარდებოდი რაღაცაში და ხო რა იქ ხო არა კარგი კარგი როგორ არის ჯობია ხვის გამოცდილებაზე ისწავლო ვიდრე საკუთარზე მაგრამ ნუ მე ესე მომიწია რომ ყველაფერი ჩემ თავზე გადავიტანე და ჩემით ვისწავლე თუმცა ხვის შეცდომებზე სწავლა არ არის ადვილი იმიტომ რომ მაინც საკუთარ ტყავზე ხელს სანამ არ დაიწყოს ბავშვი რაც არ უნდა ეძახო აი ხელს დაიწყო ცეცხლთან იქამდე მიდის სანამ მართლა ერთხელაც არ დაეწვება და მე ხვდება რა არის ხელის დაწვა ხო ძირითადად ჩხუბები რის გამო ხდებოდა ხო ძირითადად ხდებოდა ჩემი მთელი არსება რაც აი ესე მახსოვს პატარობიდან პირველი აი ემოციური რაღაცები მე მყავდა დიდი ბებია რომელიც იყო კალისტრატე ცინცაძის მარჯვენა ხელი და საგალობლები ქართული ერთად შექმნეს მაშინ თუ გახსოვთ წირვები მიდიოდა რუსულად პერიოდი იყო დიდი და დაახლოებით მეორე მსოფლიო ომის მერე იმის გამო რომ კალისტრატე ცინცაძემ საოცარ ამას მოუყვები ხა დოდო ჭიჭინაძესთან ვიყავი რაღაც თემაზე დოდომ მითხრა რომ მე ისეთ რამეს მოგიყვებიო ბიოგრაფიულს რაც თითქმის არავინ არ იცისო და მომიყვარო იმყოფებოდა სტალინის კაბინეტში როცა რუსებს მოსკოვთან მივიდნენ ფაშისტები მიადგნენ და 20 კილომეტრში იყვნენ მოსკოვთან და შიგნით ამ კრემლში იყო ძალიან დიდი პანიკა რომ დავტოვოთ გავიქცეთ თუ რა ვქნათ და ნუ სტალინი აჩერებდა და ნუ ცნობილი სიტყვებია ზუსილი ზაბარონ და მთელი ამბავი და ამ დროს დაირეკაო კრემლში ანუ მისი მეუღლე დოდო ჭიჭინაძის აზერბაიჯანელი იყო და იყო იმ ოჯახიდან რომელსაც აზერბაიჯანის ნავთი ეკუთვნოდა ნავთობი და პირდაპირ ძმაკაცი იყო სტალინის და მაგიტო ვიყავითო იქ მაგ დროს კაბინეტში და ზარი დაირეკაო და ითქვაო რომ ხატი ესა და ეს ღვთისმშობლის ამადა ამ ეკლესიაში უნდა მიხვიდეთ ხილვა მქონდაო ადამიანი რეკავს მქონდა ხილვა და გადაეცის სტალინს რომ აი ეს და ეს ხატი უნდა შემოატარონ სამჯერ მოსკოვს და საოცრებაა რომ ეს მართლა გასცა ბრძანება სტალინმა თვითმფრინავით აიტანეს ეს ხატი შემოატარეს სამჯერ და როცა გამართლდა ის რომ გერმანელებმა ეს საზღვარი ვერ გადალახეს თვითონ უთქვია სტალინს რომ ეს იქნებოდაო კალისტრატე ცინცაძე ჩემიო სასულიერო აკადემიის ჯგუფელიო და ეთყობა იცოდა მისი ეს ხილვების და წინასწარმეტყველების ასე ვთქვათ უნარი და გადმოგცა ასე ვთქვათ კეფალი ავტოკეფალია გამოუშვა ეგზარხოზი რუსი და როცა ხელის მოწერა მოხდა რომ ქართულად წირვები წარმართული იყო ქართული საგალობლები მოეძიათ და დღეს რაც არის ჩვენი ეკლესია ქართული თავის ავტოკეფალიის მიღებით რომელიც უკვე შიოლაშვილმა ილიამ თავისი დიდი ღვაწლით მიგვაღებინა ეს საწყისი იყო ზუსტად ეგ ფაქტი და ეგ ძალიან საინტერესოა ის რომ ეს დიდი ბებია სულს გიორგის ხატზე გავჩდი მე დედაჩემად ხოვა გიორგის წმინდა გიორგის ობიჭი მომეცი და გიორგის დავარქმე და ზდიდნენ ესე რომ წმინდა გიორგის ლეგენდას მიყვებოდა ეს დიდი ბებია სულ რომ იქ ურჩხული დაამარცხა და ის წყალს არაძლევდა და სულ იყო იმაზე საუბარი რომ დაჩაგრულები უნდა დამეცვა თუ რა ვიცი რადგან მეც ესე ვთვლიდი რომ ხატის სახელზე ვიყავი და სხვათა შორის ბავშვობაში სიზმრები მქონდა რომ ცხენზე ვიჯექი და ცხენზე ამხედრებული გამოსახული იყო წმინდა გიორგი ცხენით სულ მთელი ბავშვობიდან ეს სიყვარული მქონდა ცხენის და მართლა ბავშვობიდან ცხენზე დავდიოდი საინტერესოა ეგ იყო დაცვის მიზეზი ანუ ჩემი ჯგუფის მიზეზები იყო დაჩაგრულის ან სუსტის დაცვა ბაღში სკოლაში გოგოების დაცვა და ასე შემდეგ ხო იმიტომ რომ კითხვა იმიტომ დაგისვრი იმიტომ რომ მეგონა რომ
პირველს რასაც მეტყოდი იყო ქალების გამო. ხო და ქალებიც იყო მიზეზი. ეხ პატარობაში უფრო სხვა არის. მე რა თქმა უნდა ქალების მთელი ცხოვრება ცდილობდი დამეცვა ქუჩაშიც. ბევრჯერ კურიოზებით შემთხვევია, იმიტომ რომ ქალი დამეცვია და მე იმ ქალს ჩანთა ჩაურტყია, იმიტომ რომ ქმარი აღმოჩენია. ერთხელ გადმოვდივარ დოლიძეზე, ინსტიტუტიდან მოვდივარ რაღაც სპორტული ჩანდინა. ორი რაღაცნაირი აი ჩვენ დროს იყვნენ რა ეს ვითომ შავი ტიპები რაღაც გოგო ყავთ გადასასვლელზე გაჩერებული და აშინებენ რა დანაერts გახსნები. გოგოს მივედი და გადავკოცნე რა და როგორ ახარ მოვხარი. ვითომ ამათ ვერც ხედავ რომ რა ხდება და ის ტიპები დაიძაბენ ეგრევე რა და მე ვთხარი ამდენი ხანი არ მინახი ხარ და სადახარ მეთქი წამოდი მე გაგაცილებ სახში რაღაცა და ამათმა გამეყვანეს და ვინ არისო შენი მე ვთხარი ჩემი მეგობარია იციო რა ქვიაო მე ვთხარი რაღაც სახელი მოვიფიქრე რა კი მიხვდნენ ისინი რომ ხა ახლობელი არ ვარ მაგრამ ისიც ვერ გაბედის ახლა ჩემ წინააღმდეგ ჩხუბი და გაგვერიდენ და ძალიან საინტერესო იყო მეტროში ჩავიყვანე მაინც რომ მეთქი არა ეკიდო და წერეთელზე რომ მივიყვანე ეს გოგო და მე ვთხარი მიგაცილებ და არა იქ ჩემი შეეშინდა ვერ მივხვდი რატო ხო ხტები რომ ანიმატორად ეგონე რაღაცა ეგონა რომ ესე უბრალოდ არ მოხდა ეს ყველაფერი და ნუ დავემშვიდობე მე ვთხარი კარგად მზანდებოდეთ მაშინ წავალ და ნუ რაღაცა სამშვიდობოზე გამოვიდა თუმცა ისე ხდება შენ ცხოვრებაში რომ რამოდენიმე ხნის წინ არ მახსოვს 2 თუ 3 წლის წინ აღმოჩნდი გახვეული ერთ-ერთ ყველაზე ყბადაღებულ სკანდალში. კი ბატონო. სადაც შენი ყოფილი მეუღლე ბრალს გდებს ტელეფონის გამორთმევაში და გინებით მუქარა. ეგ ქონა 2 მუხლი ძალიან. ნუ სამივე ინსტანციამ გამომართლა და ძალიან განიცდიდი ხო მაგ პერიოდში, იმიტომ რომ შენი მე მახსოვს შენი ემოციური მდგომარეობა სულ ქონდა მოთხოვნილება რომ მაქსიმალურად ყველა ეთერში მისულიყავი და შენი სიმართლე მოგეყოლა. კი ბატონო. და სიმართლე იყო ის რომ ხშირად ბავშვს როცა მიმყავდა გავასეირნებდი და საღამოთ დასაძინებლად რომ მიმყავდა ბავშვს უნდა რომ ну ძილის წინ მამა ყოლოდა ზღაპარი მაინც მომეყოლა და ну მეუღლეს არ სიამოვნებდა ეთქვა მე რომ მაინც შევდიოდი სახში და რაღაცა პერიოდი ჩერდებოდი და ორჯერ მოხდა ეს გამოძახება პოლიციის პირველ შემთხვევაში როცა დარეკა და მოვიდა პოლიცია ბავშვი მეხუტებოდა მე ეხა როგორ ხდება ფსიქოლოგიურად როცა ჩხუბობს მამა ბავშვი ეხუტება დედას ანუ იცავს დედას და რო შემოვიდნენ მიხვდნენ რომ მამა არ წახვიდე და ანუ დედა ჩხუბობს და მე ბავშვი მიხუტებს და 100 მეთაური გამოიძახეს რადგან ეხა ცნობადი ადამიანი ხო მიხვდნენ და მიცნეს და შემოვიდა 100 მეთაური და გეხვეწები ერთი წუთითო გამოდიოდა რო გავედი ესეთი რამე მითხრა რომ ხვდებითო რომ ეხა შენ არაფერ შუაში არ ხარ ბავშვი ხო ბავშვის ემოციაზე მიხვდებოდითო რა შენ ჩხუბობდე მაგრამ ნებისმიერი სიტყვაო ეხა რო თქვასო რომ ბავშვის წინ ხელი გამარტყა ან ნებისმიერი რამე დაგაბრალოს წარმოიდგინეო რომ არც ექსპერტიზა ჭირდება არაფერი პირდაპირ 6-წლიანი მუხლი უნდა გეხვეწებიო წადიო რა გაერიდეო ну მაშინ არ გაფორმდა არ ძალადობა იმიტომ რომ ნახეს რომ არაფერი არ ხდებოდა ზუსტად იგივე შემთხვევა იყო მეორეც გეხვეწებიო ბავშვი მეუნება მამა 1:15 წუთიო რა სანამ დავიძინებ არ წახვიდე ხო ამაზე ატყდა ერთი ამბავი და აიღო ტელეფონი ჩემმა მეუღლემ და დავრეკავ ეხა პოლიციაში და მე ვთხარი არ დარეკო ერთხელ ხო დარეკეთ ყველა მოიყვანე მეთქი პოლიცია და მოკლედ ამ ტელეფონის თემაზე იქ ეზოში გამოვარ და ნუ რაღაცნაირად ის შექმნა რა დაძაბულობა და ტელეფონი გამოვართვი და მე ვთხარი ხვალ მოგიტან მეთქი ეს იმიტომ გართმევ რომ დღეს არ დარეკო პოლიციაში ღამე გადასულა მეზობელთან და იქიდან განუხორციელებია ზარი
რომ ტელეფონი წამართვა, შემაგინა, დამემუქრა და მის ნიადაგზე იყო ეს მთელი ამბავი და დღეს როგორი ურთიერთობა გაქვთ ერთმანეთთან? გადასარევი რა. მართლა? ნორმალური. კი. ეს იყო შენი მე რამდენი ქორწინება? მეოთხე. დღეს ქორწინებაში არ ხარ? აღარა. დღეს უკვე საშიშია ქორწინება. აპირებ მე-5 წრეზე წასვლას, როგორ ფიქრობ? არცად არ ვჩქარავ რა, იმიტომ რომ ის რაც მინდოდა, ბევრი შვილი მყოლოდა. ეხა 20 წლისაც არ ხარ, არცად არ ჩქარობდე. მე ხა ვცხოვრობ დედაჩემთან, მოხუცია დედაჩემი და ჩემი მესამე ბიჭი ანდრია, რომელიც 13 წლის ასაკში წამოვიდა ჩემთან გაიზარდა, ჩემთან ცხოვრობს დღემდე. მამა ჩემი გარდაიცვალა 5 წელი უკვე და მოხუცი დედა მყავს, რეალურად დედაჩემს სული და ანდრიას ვდი, რომელიც 17 წლის არის სკოლას ამთავრებს და უნდა მსახიობობა, უნდა ჩემი პროფესიით გააგრძელოს. უნდა მსახიობობა? კი, უნდა და თავარია ეს ადამიანების სწორგზაზე დადგნენ ჩემი შვილები და კეთილშობილი და ქვეყნის და სამშობლოს მოყვარულები გაიზარდონ და მე მგონი ამას შენ რა შეცდომები გაქვს ამ ასაკში დაშვებული, საკუთარი თავი რო გახსენდება. რაც არ გინდა რომ შენმა შვილმა გაიმეოროს. შეცდომები როგორ დავარქვა, მაგრამ შეცდომებია რომ გაყვები ძმაკაც სადღაც ჩხუბში ვაჟა-ფშაველაზე 15 წლის ასაკში პეკინელებს და ვაჟა-ფშაველებს დაბადების დღეზე მოვიდა ჩხუბი და ეს პეკინელები რომ მოვიდნენ არც ლაპარაკი არ მოხდარა პირდაპირ ატყდა ხელების ქნევა და გაიქცნენ და ერთი პეკინელი ბიჭი დარჩა ხესთან და ორი სამი კაცი მიადგა და დანეჭრა ერთი 6 ჭრილობა მიაყენეს. ამ მომენტში გავიქეცი ესენი გადავყარე და ამ ჩხუბის დროს აი ესე დამჭრეს მე ფილმში მაგ დღეს გულში დამარტყეს დანა ზურგიდან. მაგრამ მე ვერ მივხვდი რომ დაჭრილი ვიყავი ამ გახურებულზე და მანქანაში რომ ჩავჯექი ცოტა სუნთქვა მეკრებოდა და უკვე ფილტვი ივსებოდა სისხლით. ისიც ვიცი რომ რამდენიმე კლინიკური სიკვდილი ქონდა, ხო? ახლობებით 4-5. და რანაირად ხდებოდა? ნუ რა ვიცი, სასმელით ესპანეთში თქვათ დაგპატიჟეს როგორც იცოდნენ ნარკოტიკზე და ნარკოტიკით. ეს კლინიკური სიკვდილები სხვა შორის ბავშვობაში მქონდა პირველი, როცა ფეხი გავიჭერი და გამიკეთეს შრატი, რომელიც თურმე ალერგიული ყოფილა შრატზე და გაითიშე. ტეტანუსი და 40 წუთი ვიყავი მკვდარი. ის 40 წუთი ქონდა რამე ხილვა? ის ბავშვობის ხილვა სხვა შორის დღეს არ მახსოვს, იმიტომ რომ ის ძალიან პატარა ვიყავი, რა თქმა უნდა მქონდა იქაც ხილვა. ყველაზე მეტად რომელი გახსოვს? ყველაზე მეტად მახსოვს ესპანეთში, როცა აი მოვწყდი რეალობა სინათლეს მოვწყდი, ამ დროს გარდაცვლილი ვარ უკვე და წავედი სიბნელეში და წარმოიდგინე რომ ეს სინათლე გახდა რაღაც აი სანთლის აი რა გითხრა ვარსკვლავი სადღაც ბჟუტავი რაღაცა და აი ესე გავჩერდი ამ სიბნელეში და გონება გათშული მაქვს მაგრამ საიდან ისმეოდა კითხვა ან რა პასუხი უნდა გამეცა არ ვიცი რატო მაგრამ ვიცოდი რომ სამ კითხვაზე უნდა გამეცა პასუხი ანუ ამ დროს მკვდარი ხარ მკვდარი ვარ მე და ამ დროს ასრაფო ძალიან დიდი სისწრაფით მივდიოდი და უცებ გავჩერდი და აი რატო გინდა სინათლე და ჩამოთვალე სამი რამე რაც იყო სიყვარული რა ჩამოთვალე სიყვარული ქალბატონის რომელიც მიყვარდა თამრიკო ფოცხიშვილი იყო მაშინ ჩემი მეორე შვილის დედა მაშინ შვილი მეორე ამყავდა ლუკა ამყავდა პირველი ჩემი შვილი და ჩემი საქმე რომელიც მინდოდა გამეკეთებინა და ეთყობა ეს პასუხები იყო სწორი იმისთვის რომ ჩემთვის სიცოცხლე დაებრუნებინა და აი მაგის მერე წამოვედი სინათლისკენ ისევე ძალიან დიდი სისწრაფე და აი თვალის გახელა იყო რომ არ გაინძრე ეს ექიმები პოლიცია დახვეული და გაუმძრევლად დამაჯინეს რაღაცა სავარძელზე და წამეყვანეს და რეანიმაციაში ორი დღე მკურნალობდნენ და ხო მაგრამ ნარკოტიკის გამო გახდი ცუდად
ხო იქ ვიღაცებმა დაგპატიჟეს, არა მარტო მე გავხდი ცუდად, ორნი გავხდი. როგორი ცუდი სიტყვა არის, ნარკოტიკს არ შეესაბამება და დაგპატიჟეს. ხო. აქვე რა თქმა უნდა, მაყურებელთან უნდა ვთქვა, რომ ყველაზე ცუდი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი რაც ცხოვრებაში შეიძლება ადამიანმა გააკეთოს, ეს არის ნარკოტიკის მიღება და ნარკოტიკი არის ბოროტება. არის ბოროტება, რომელსაც ახალგაზრდა თაობა ვერ ხვდება, რამხელა საშიშროებას შეიცავს და მთელი ჩემი თაობის შენ რატომ მეგობრობდი ამ ბოროტებასთან? ჩვენ თაობაში შემოვიდა საერთოდ ეს ნარკოტიკი. მე ვიყავი სადღაც მე-7 მე-8 კლასში, რომ გახდა პოპულარული. არის კიდე ისეთი რამე ამ ნარკომანიას აქ, რომ შეგიძლია თავი დაანებო, მაგრამ წრე თუ არ გამოიცვალე. ისევ შებრუნდები, იმიტომ რომ ნუ რამდენი ხანი ისინი ყველა რამდენჯერ გამოგიცვლია წრე? ბევრჯერ. ძალიან ბევრჯერ. ახლა კი ცენტრალ პარკ თაუერსის შესახებ. ეს არის 5 ვარსკვლავიანი მულტიფუნქციური კომპლექსი, რომლის მართვას განახორციელებს მსოფლიოში ისეთი ცნობილი ბრენდი, როგორიც არის Redison Blue. პროექტის ჯამური ღირებულება 300 მილიონია და ინვესტირების შემთხვევაში, მცირე ინვესტირების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ გახდეთ სასტუმროს ნომრის მფლობელი და მიიღოთ ყოველწლიური მაღალი შემოსავალი. მულტიფუნქციურ კომპლექსში იქნება საშოპინგო სივრცე. კომპლექსში ასევე იქნება ძალიან ცნობილი სარესტორნო ბრენდები და ავტოსადგომი, რომელიც გათვლილია 400 ავტომანქანაზე. მოკლედ, ბევრი საინტერესო სიახლე იქნება Central Park Towers-ში და ერთ-ერთი ბოლოს, რომელიც უნდა ვახსენო, ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი არის თბილისში ყველაზე დიდი event hall-ი გათვლილი 3000 ადამიანზე და რომლის ოპერირებას ასევე მსოფლიოში ძალიან ცნობილი და წარმატებული ბრენდი განახორციელებს. გიორგი, შენი და ქალების ურთიერთობა. ანუ ისე მოხდა რომ საკმარისი სტაჟი გაქვს ურთიერთობების. კითხულობდი გოგოებმა რისერჩი გააკეთეს რა და მათ წერია ეგეთი რაღაც, რომ როდესაც სხვა უყვარდებოდაო საკუთარ თავთან რომ მართალი ყოფილიყო, რომ იქაც არ ყოფილიყო და აქაც არ ყოფილიყო, პირდაპირ მიდიოდა და ამბობდა რომ მე აქ ვერ რჩები, მივდივარ. რაც დამდგივნეული იყო იმათთვის. იცი რა, ერთის მხრივ შეიძლება ადამიანმა გაგამართლოს, იმიტომ რომ იმ მომენტში ხარ გულწრფელი, თუმცა ამ შენი გულწრფელობით უდიდეს ტკივილსაც აყენებ ადამიანს და შენ შემთხვევაში ყოველთვის სულ რაღაცა ამბები იყო გარშემო და სულ რაღაც ახალ ურთიერთობებს ეხებოდა ან ძველის დანგრევას. რატო ხდებოდა ეგრე? ნუ პირველი ცოლი მოვიყვანე 19 წლის ასაკში და იყო ძალიან ადრე იმისთვის რომ ცოლი მომეყვანა, მაგრამ ისეთი ცხოვრებით ცხოვრობდი, რომ ვცდილობდი რომ შვილი მყოლოდა. და სულ მქონდა შიში, იმიტომ რომ ჩემ შტოში გურგულიების ამ ნაწილს ინოლას მხარეს ვიძახი და მამაჩემის მარტო ინოლა და მამაჩემი იყვნენ და ბიძაშვილები ყავდათ, რომელსაც მარტო გოგოები ყავდათ შვილები, ასე რომ გურგულია თვითონ გვარის გამგზელებელი ერთადერთი ვიყავი ბიჭი. და სულ საფრთხე იყო 15 წლიდან დანის დარტყმიდან მოყოლებული, სულ იყო საფრთხე, რომ მე რაღაცა მალე ადრე გარდაცვლილი ყავი და ვერ მომესწრო შვილის ეს მქონდა რატომღაც შინაგანად და ძალიან ადრე პირველ კურსზე მოვიყვანე ცოლი და რეალურად 20 წლის ვიყავი პირველი შვილი რომ გამოჩნდა. ანუ რას ამბობ, რომ დემოგრაფიაზე მუშაობდი? გვარის გამგზელებაზე. საერთოდ წარმომედგინა ესე ოჯახი რა, ძალიან მომწონდა, როცა ოჯახში იყო 5 შვილი სიტყვაზე და მყარი ოჯახი, იმით რომ ბევრი ბავშვები. უბრალოდ პერიოდიც ძალიან რთული და მემწყვა. პირველ ცოლთან ვიცხოვრე 10 წელი. ვიღაცები გონიათ, რომ ძალიან ხშირ მეორე ცოლთანაც 10 წელი ვიცხოვრე. მესამესთან სადღაც 7 და მეოთხესთან 5, ანუ ვაკლებს მერე პერიოდში.
10 წელი არ არის პატარა. შუალედებში ხო ქონდა ურთიერთობები? ხო, რა თქმა უნდა. რამდენი? სხვათა შორის პირველი ქორწინების შემთხვევაში მქონდა რამოდენიმე რომანი და სროლაც ერთ-ერთი მიზეზი იყო მაგისი. ანუ დამნაშავე შენ იყავი. რა თქმა უნდა და ის ვინც მესროლა, ისიც მიზეზი იყო, გოგო იყო მიზეზი. სხვათა შორის მეორე ქორწინების შემთხვევაში არ მიღალადია და როგორც კი მოხდა რაღაცა ახალი ადამიანის მოსვლა ჩემ ცხოვრებაში, მაშინ ვთქვი და თამრიკოსთან მე არ 10 წლის მანძილზე არ მყოლია სხვა ქალი. ესევე იყო მესამე ცოლის შემთხვევაში და შეიძლება ითქვას, რომ პირველი ქორწინების დროს იყო აი ეს რომანები იმ 10 წელიწადში, რაც იყო. მეტი არ ყოფილა? მეტი აი ესე როგორც რომანი და სიყვარული, ან თუ ყოფილა, ტოვებდი ოჯახს და მივდიოდი და ახალ ქალთან ვიწყებდი ცხოვრებას და არის თუ არა შენს ცხოვრებაში ეხა მოლოდინი იმის, რომ მაინც უბრუნდები ამ კითხვას, იმიტომ რომ საინტერესოა, რომ აი უკვე 60 წლის ასაკში ნახო ვინმე ვისთან ერთადაც დარჩენილ ცხოვრებას. სიბერეში შეაბიჯე. კი, არის რა თქმა უნდა და ზუსტად რა ასაკის უნდა იყოს თუ გიფიქრია? სადღაც 40 წლიდან ზევით 50. ანუ კრიტერიუმები არა? კრიტერიუმები არა მაქვს ეგრე, არ ვიცი. სიყვარულს ხო ვერ უკარნახებ. შეიძლება ჩემზე უფროსი გალი ჩემოყოდეს, არ არის გამორიცხული, რომ 60 გადაცილებ. ვცდილობ, რომ შვილზე პატარა ქალბატონს არ შევხედო როგორც ქალს, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა მარაზმია შვილზე პატარა ქალი, ანუ რა ვიცი, შეყარებული და უფროსი არის ლუკა. ლუკა კი. ლუკა არის 40 წლის. დავით დათუნა 30-ის. დათუნა უშინ გახდა 30-ის. ანდრი არის, რომელიც ახლა აბარებს. 18-ის ხდება ეხა და 9 წლის ყავს ბოლო ქალიშვილი მარინოლა. 10-ის გახდება ზაფხულში. წარმოიდგინე 30 წელია სხვაობა უფროს ძმას და მას შორის. ჩემ უფროს შვილს და ჩემ შორის არის 20 წელი სხვა. ანუ მამაზე ბევრად დიდი ძმა ყავს. არაფერი. უბრალოდ კარგია რომ აი ამხელა დაშორებებიც არის რომ ხო ხდები რა ის რამოდენიმე თაობის შვილი მყავს. 4 თაობას გადავწვდით. გადასარევი. ეხა მითხარი შენი ამ 60 წლიანი გადასახედიდან ყველაზე მეტად რა გაწუხებს? ყველაზე მეტად მაწუხებს რეალურად შეუმდგარი პროექტები, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე ძალიან ბევრი სცენარი, გამარჯვებული სცენარებიც მაქვს, რომელიც რატომღაც ვერ გადავიღე და ვერ შედგა, პირველ ადგილზე გავედი ბევრჯერ. კინოცენტრში, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით თუ რაღაცით მოკლედ ხდებოდა ისე რომ ვიბლოკებოდი. თუმცა შენ ცხოვრებაში არის პერიოდი, როდესაც მიდიხარ ნიუ-იორკში კინემატოგრაფის სკოლაში სასწავლებლად. ეს არის 2008 წელი. თუმცა აქ გავიმარჯვე გაზაფხულზე კომენტარის გარეშე ჩემო სცენარმა გაიმარჯვა 40 საუკეთესო რეჟისორის სცენარი იყო შეტანილი. აქედან იყო მიშა კობახიძე, ძმები შენგელაიევი, ოთარი იოსელიანი, ანა ობერიძე, ჯანელიძე, ნანა ჯორჯაძეები და აი ეს ამხელა სპექტრში უცებ პირველ ადგილზე გავიდა ჩემი სცენარი. სხვათა შორის მსგავსი, რომელსაც ეხა უსაშველოებს ვიღებ და იმ მსგავსი იყო, ოღონდ იყო ფილმი. შავი კომედია, რომელიც იყო ზუსტად აი ნარკოტიკზე და ეს იყო დაცინვა, ეს თვითონ მაგ 2007 წელს პატრიარქმა ესეთი სიტყვა თქვა, რომელიც მე დუტამ მალხას კრივიშვილმა და რამოდენიმე ადამიანმა გავაკეთეთ ესეთი ნარკომანია, სირცხვილია, პერანგები ჩავიცვით და ეს სცენარი ზუსტად მაშინ წარმოადგინეთ როგორც პროექტი, ანუ ადამიანი, რომელიც უყურებდა თავის თავს გვერდიდან და იმ ნაკლოვანებებს და თავის თავზე დასაცინ ქმედებებში დაინახავდა თავის თავს. ანუ ეს იყო რაღაცნაირად ნაწილობრივ ბრძოლა ანტინარკოტიკული პროექტი იყო და იყო ძალიან საინტერესო სხვათა შორის.
და მანამდე იყო ასევე სცენარი ფორტოხლის მზე, რომელიც 2002-ში შევიტანე ასევე კინოცენტრში და რომელიც მე ნაწილობრივ გახდა მანდარინები, ასე ვთქვათ, პროექტი. ჩავაბარე კინოაკადემიაში, ნიუ-იორკის, სადაც დენირო სწავლობდა, სკორსეზე. უკვე ასაკში ჯიმ ჯარმუში კი 40 წელს გადაცილებული უკვე და რომ მივედი ბექგრაუნდით სერიოზული მქონდა, ანუ სარეჟისორო დამთავრებული გაქვს, იქ რაღაც საკურსო ნამუშევრების რაღაც ჩათვლილი დიპლომი აღება. კიდე ბექგრაუნდი რომ რამოდენიმე 10-მდე ფილმში ნათამაშები და ჩვენთან რატო ჩამოხვედიო? მიზეს ვერ ხვდები. მე ვთხარი, ამერიკული სკოლა მაინტერესებს. სხვადასხვა ნახევარი თვითონ ამერიკელებმა გადამიხადეს სწავლის პული. და 2008-ში ზაფხულში 8 აგვისტოს ომი დაიწყო აქ და მე უკვე სექტემბრიდან იქ როგორ ხდება სწავლება, მიდიხარ პირდაპირ გაძლევენ კამერას, ოპერატორს და მიდიხარ და პირდაპირ იღებ, არაფერს მანამდე არ გასწავლიან. სარეჟისოროზე ჩავა. ხო, სარეჟისოროზე და არ გასწავლიან მანამდე არაფერს, ანუ რო რაღაცა შენი ხელწერა შეიძლება სულ ახალი კინო მოიგონო, ხო და პირიქით საინტერესოა. იღებ მოგაგდა მერეჯდებიან და გასწავლიან თუ შეცდომებია რამე ან რაღაცა არ. უნდა გადამეღო ნიუ-იორკში 9 საათიანი კინო და სექტემბერშივე უკვე იყო რეკვები რომ თუ გირჩევნია ჩამოდი Universal Pictures-ია მაგათი კომპანიონი. უბრალოდ 8-ში ომი დაიწყო მე ესე იგი აგვისტოს 22-ში ჩამოვფრინდი, $24,000 გადავიხადე 2 ბილეთში. იმიტომ რომ არ იყო ფრენა საერთოდ და პირველი თვითმფრინავი იყო, რომელიც თურქეთიდან შემოვიდა საქართველოში. იმიტომ რომ ეშინოდათ მაშინ ისტრიბი წელების და ჩამოგდების და დავჯექი და 22-ში რუსული ჯარი გავიდა და ისეთი შეიძლება მგონა მეთქი მე მელოდებოდნენ ეთქობა რომ ჩამოს. მე აქ მოხდა რაღაცა ისეთი რაღაცები ჩემ ბიჭში ემთხვა რაღაცა გავარიდეთ საქართველოს და მოკლედ იქიდან რომ აირია ჩემი ცხოვრება დღემდე ვცდილობ რომ დავალაგო, მაგრამ რა გამოვა. გიორგი, მოდი ბოლოსკენ მივდივართ რა და შეგიძლია ზუსტად ისე თქვა გიორგი ვარ გულგულია როგორც ლადო კერვალიშვილს ამბობს. რა თქმა უნდა. აბა გითხარ. გიორგი ვარ გულგულია ძმაო, ვის ვესაუბრებ. კარგი გიორგი, მადლობა, მინდა გითხრა და ბოლოს ესეთი კითხვა მაქვს. იქნება არსებობს რამე ისე თემა, რაც შენთვის მნიშვნელოვანია და შენგან არის სათქმელი. მე მინდა ჩემ ხალხს ურჩიო ერთი რამე, რომ ერთმანეთი უყვარდეთ და ერთმანეთს გაუფრთხილდნენ, იმიტომ რომ ადამიანის გაფრთხილება არის რეალურად სამშობლოს გაფრთხილება და არა ქვის და ზღვის გაფრთხილება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენ.